გამარჯობა, მე ვარ დათუნა ცომაშვილი, 22 წლის თბილისიდან. პანდემიამდე მუშაობდი ჩინეთში, ერთ-ერთი караოკეს წამყვანი ვიყავი, მღეროდი. დაახლოებით 3 წლამდე ვთამაშობდი ფეხბურთს და ხერხემალზე პრობლემა აღმოჩნდა და იძულებული ვიყავი, რომ თავი დამენებებინა. და ამის შემდეგ უკვე ძალიან ისე შემოიჭრა ჩემს ხორებაში მუსიკა, სიმღერა, რა. მიხვდი, რომ უნდა დამეთმო ძალიან დიდი დრო. ყავს შეყვარებული უკვე 2 თვეა და ყველაზე დიდი გულშემატკივარი ისაა ჩემი და ეს ქალბატონი ვინ არის? ჩემი შეყვარებული. აა, ძალიან სასიამოვნო. ძალიან საყვარელია, ძალიან თბილია, მაგრამ მოუსმენარია და ერთად გიბოს ვერ ჩერდება. ზოდიაქოთი ტყუპებია. ორი ადამიანი ცხოვრობს მაშინ. ერთი კითხვებს უსვამს, მეორე პასუხობს. შეწადი ვოისი სცენაზე, ჩვენ აქედან კი გულშემატკივრებთ. მოვემზადოთ, შემდეგი კონკურსანტი მოემართება სცენისკენ. ვოისში იმიტომ ვიღებ მონაწილეობას, რომ ძალიან მომენატრა სცენა და ძალიან მიყვარს სცენაზე დგომა. დარწმუნებული ვარ, თუ არ ინერვიულებს თავის შესაძლებლობებს, ბოლომდე მოიტანს საზოგადოებამდე და ჟიურის წევრებამდე. ძალიან რთულია, როდესაც ზურგი ცხედან და ამოცანა რო გაქვს შემოატრიალო ცხენები და რა თქმა უნდა კაია. გაგვეცალი. აა, დათუნა ცომაშვილი, 22 წლის. ის აკლდა რა, აი მართლა როგ ჯერა იმისი, რასაც მღერი ხარ. ყველა ჯერზე მასე ვერ იმღერებ, ვერც შენ, ვერც მე, ვერც ვერავინ. დროებს გისურვებ. მადლობა. დავაკავე. ანუ, ყველაფერი კარგად ხდება, დათუნა.